გამარჯობა შორენა როგორ ხარ? მოდი, მეც პირველად ვარ აქ და შენთან ერთად ვათვალიერებ ჩათვალე. რამდენად ფიქრობ, რომ ერთი ფერი მეორე ფერთან შეხამებაში უკეთესად იკითხება, ვიდრე ფერი ნეიტრალურ ფონზე. ინტენსივობისთვის, ფერის ან ელფერის გარკვევისთვის ყოველთვის გვერდით ფერს ვუყენებთ, რომ მეტად გავარკვიოთ მისი რაობა. რას უკეთებს ფერს? აბსოლუტურად თეთრი ფონი და შავი ფონი. ტანსაცმელშიც კი ადამიანებს როცა ცოტა ეშინიათ ფერის, პირველი იდეა არის, რომ შავთან ერთად კარგი იქნება. ვინც ამ სფეროში ვერ ერკვევა, მას გონია, რომ შავი არის საბაზისო ფერი, ან ეს შავი მოქმედებს, რომ ეს მეორე ფერი უფრო მეტად წამოიღოს და გონია, რომ მარტივ გადაწყვეტილებას აკეთებს ამით. ამ დროს ბევრად საინტერესო გადაწყვეტილებები შეიძლება მივიღოთ ჩვენ, თუნდაც აი ამ რაღაცა ლავანდის ფერია თუ იასამნის ფერია, ამასთან სხვა ფერს თუ დავამეგობრებთ. შავი ფერი თუნდაც ინტერიერში ან სამოსში, რა ვიცი, ალბათ დამეთანხმები გარკვეულ ლაქას წარმოადგენს. შავს ვიყენებთ გარკვეული კონტრასტის შექმნისთვის, ხო? აქ არის, მე მგონი, შენი საყვარელი ფერთა გამა. ქართულში აი ამაზე ლამაზის შესატყვისი ალბათ არ გვაქვს ამ სიტყვის, ეს არის ლაჟვარდისფერი. თუ მაქვს საშუალება ხოლმე ყოველთვის ვიყენებ ჩემს ინტერიერებში რაღაცა პატარა ელემენტს მაინც აი ამ ლურჯის აი ამ ტონალობას. კი, მახსოვს და ამიტომ გკითხე. და თან როგორი საოცრებაა რა, ერთი და იგივე ფერი თითქოს ლურჯი რომ ვამბობთ, რამდენი ტონალობა თუნდაც ერთ პატარა თეფში. სალომე, ალბათ დამეთანხმები, რომ ყოველთვის საინტერესო ინტერიერი გამოდის იმ შემთხვევაში, როდესაც ფერებს ვიყენებთ, როდესაც არის შედგენილი ფერები, ანუ რთული ფერები ქვია ამ შედგენილ ფერებს წარმოდგენილი და არა ბავშვურად პირდაპირ აღებული წითელი, ყვითელი, ლურჯი, განუზავებელი ფერები, ხო? კიდევ ერთი ტაბუ, რომელიც მე მგონი ნელ-ნელა მოიხსნა ინტერიერში, ეს არის სხვადასხვა მეტალის ერთად გამოყენება. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ფაქტურა. დროთა განმავლობაში ყველაფერი იცვლება, გარკვეული ინსტიტუტები არსებობს ამასთან დაკავშირებით, წესებს კარნახობს, ხო? მაგალითად, ოქროს ფერის და ვერცხლის ფერის, ყველაზე მარტივი მაგალითი, ხო? არ შეიძლება და ერთად გამოყენება, დღეს ამის პრობლემა არა. როგორ პრობლემასაც არ წარმოადგენს, მაგალითად, ეკლექტური, რაც ქვია, სხვადასხვა სტილის აღრევა, ხო? ანუ შერევა ერთმანეთში. ამიტომ თამამად მუშაობ. მაგალითად, არქიტექტორებს ძალიან ხიბლავს, სადაც ნაკლები ფერია გამოყენებული, ძალიან მარტივი ინტერიერი წარმოდგენილი, მაგრამ შეიძლება აქცენტური, ასე ვთქვათ, კომპოზიციის ეს მთავარი ელემენტები ფერის სახით არ გამოვიყენოთ, თუმცა ერთმა ფერმაც, ოღონდ სხვადასხვა ფაქტურისამ შესაძლებელია მოქცეს სხვადასხვა ფერები. მაგალითად, სხვადასხვა ფაქტურის, როდესაც არის სხვადასხვა რელიეფის, გვაძლევს თავის ჩრდილს, რომელიც უკვე კვარნახობს სხვა ფერს. ეს მაგიდა სხვათა შორის არის ძალიან კარგი მაგალითი ამის. გვაქვს ვერცხლისფერი, ულამაზესი დანაჩანგალი და ოქროსფერით თეფშები და ნახეთ რა ლამაზია ერთად. მაგრამ როგორ მოზომილად არის? აბსოლუტურად. არ ჭარბობს, ინტენსიური არ არის და არ არის ეს რაღაცა ფაჯაღლოსფერი. აი იმისთვის რომ მაგიდაზე გარდა კერძებისა სილამაზეც იყოს. ცენტრი, რაღაც პატარა ობიექტები, შეგვიძლია დავალაგოთ. თავარი კითხვა ისმება, რომ ვისთვის მზადდება. ანუ გარკვეულმა ელემენტებმა შეიძლება გააძლიეროს ეს სული, რაც შემავსებელი ჭირდება გარკვეული ფერის სახით. თუმცა აქ მაგიდის რანერია გამოყენებული, რომელიც ეს საკმაოდ ინტენსიური ფერია, გარკვეული რითმულობა უნდა შევძინოთ, თუნდაც იგივე ფერში არსებული ელემენტებით. შეიძლება მას ანარეკლიც კონდეს. აი მაგალითად აქ არის ვენინის არაჩვეულებრივი სილამაზის აი სწორედ ესეთი მუქი შინდისფერი ლამაზი ნივთები. ანარეკლიანი მსარკის ზედაპირები ძალიან კარგად მუშაობს ინტერიერზე.
აი ძალიან მომწონს ეს ელემენტები. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენთან საუბარი არ არის, მაგრამ საოცრად არქიტექტურულია. ნახე სალომე. როცა ვამბობთ აქსესუარს ან ობიექტს არქიტექტურული ფორმა აქვს. რას გულისხმობთ? სისადავე, ფაქტურა თვითონ რა მოდის, ხედავთ ქვის ფაქტურა, ელემენტი თვითონ, რომელიც პატარა მასშტაბშია წარმოდგენილი, მაგრამ ეს დიდ მასშტაბში შეიძლება არქიტექტურა, ჩვენ არქიტექტურის მოცულობით არქიტექტურაზე ვიღილოთ, ხო? და ეს ყველაფერი ქმნიან აი ამ პატარა ელემენტში, აი ამ სახელწოდებით შეგვიძლია ვახსენოთ, რომ როდესაც ვახსენებთ, უკვე მარტივად გასაგებია მიახლოებით რა ტიპის ელემენტზე გვაქვს საუბარი. შესაძლებელია ესეთი ფერისაც, იმიტომ რომ ასეთი გამჭვირვალეც არის, ნახე. აი ესეთი გამჭვირვალე, კი ბატონო, აი ჭიქებს გვალიც პატარა. ეს ელემენტი მგონია რომ მოდი მოვარგოთ, აბა ნახოთ. და არ არის სიმეტრია აუცილებელი. არა, არის, აბსოლუტურად არ არის. ეს არის ავსტრიული კომპანია, უძველესი, ძალიან დიდი ტრადიციით და წარმოუდგენელი ხარისხის და სიმსუბუქის მინის ნაკეთობებს ქმნიან და ცოტა დაფერილი მინა, დიახ, აი ეს ითხოვს ზუსტად ამას ცოტა სითეთრისკენ მიაქვს, ხო? შეიძლება ესეთივე დიდი არ გამოვიყენოთ, მაგრამ რაღაცა პატარა ელემენტით სინჯოთ ძალიან ფრთხილად წავიღოთ. ძალიან ლამაზია ეს უკეთესია, ხო? კი. ეს ჭიქები გაათბო, იცი? გაათბო და ანუ ბურგუნდისფერი ეს ბორდო რაც ნება და აბსოლუტურად გეთანხმები. აი ნახე, უკეთესად მუშაობს. აი ჩვენ როცა ვილაპარაკეთ იმაზე თუ ფერთან როცა მოვათავსებთ, როგორ იცვლება ის პირველი ფერი, აი ზუსტად გადასარევი მაგალითი გამოგვივიდა. როგორ სხვანაირად იკითხება, მაგალითად თუნდაც აი ეს არაჩვეულებრივი წითელი კიდევ უფრო მუქწითელ ფერ ხავერდზე და როგორ სხვანაირად იკითხება ღია ტონალობასთან ერთად. ამ შემთხვევაში მთავარი ელემენტი, რომელიც გვინდა გვაქვს წარმოდგენილი და რომლითაც ჩვენ უნდა მოვახდინოთ სერვირება მაგიდის. ვეძებთ რა ფერებს შეიცავს. ხო, რა ფერებს შეიცავს და მარტივად ეს შეიძლება გამოდგეს ჩვენ პალიტრადაც. ოღონდ რა თქმა უნდა, ამას ინტენსივობა აქვს თავისი და შესაბამისად შეხედეთ ეს კომუნიკაციაში ერთმანეთთან და თამამად შეგვიძლია გამოვიყენოთ. შეიძლება თუ არა ერთმა აქსესუარმა გაგაკეთებინოს ინტერიერი. შეიძლება ერთი ნივთი, ერთი აქსესუარი, იგივე აქცენტის სახით, ჩვენ აქცენტს ვეძახით ამას, ხო? კომპოზიციის, ესე ვთქვათ, ცენტრს, აქცენტურ ელემენტს. სხვადასხვა სახელით შეიძლება მოვიხსენოთ ეს ამბავი. შეიძლება აი ამან თავისი ფერით, თავისი ფაქტურით, თავის ანარეკლით, ფორმით შექმნას ჩვენი ინტერიერი და მას მისცეს, ასე ვთქვათ, სული შთაბეროს. აქვს აზრი, რომ აი რაღაცა იყიდოს ადამიანმა ლარნაკი მაშინ, როცა ჯერ სახლი არ აქვს. მიდის კვლევა, როგორც ყველა რაღაცა ესეთ გასაკეთებს, ზედაპირულად ხო არაფერი კეთდება, ხო? აქედან გამომდინარე, შეუულებრად როგორც დისერტაციისას ისე ხდება ამ მოკვლევა ამ ელემენტების და კითხვები მდგომარეობს რაში რომ რაიმე ელემენტი ხო არ გაქვთ, რომელიც უნდა გამოვიყენოთ. ან რაიმე ბებიის, ბაბუის, რა ვიცი, რაღაც ელემენტი, რომელიც უნდა წარმოვაჩინოთ, რომელმაც ახალ ინტერიერში უნდა დაიდოს ბინა. შესაძლებელია და აი ეს მოკვლევის საფუძველზე უკვე ხდება ამ დიზაინ პროექტის შედგენა. თუ კი მსგავსი ელემენტი არ არსებობს, მე მგონია დიდ შეცდომად, როდესაც ინტერიერის დიზაინის კეთება იწყება რაღაცა ფილის შერჩევით, ფაქტურის შერჩევით, ეს არასწორია. თავარი კითხვა უნდა დაისვას, თუ რისთვის უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, ვისთვის უნდა გაკეთდეს, თუ რა ცხოვრების რითმი აქვს ამ ადამიანს, ხო? თავარი კითხვა უნდა დაისვას, რომ მისთვის გამზადდეს ის კონკრეტული საცხოვრებელი ინტერიერი. შეგვიძლია საბაზისო ინტერიერი შეუქმნათ დამკვეთს, თუმცა არ უნდა დაგვაუწყეს. როდესაც საბაზისო ინტერიერს ვქმნით, მაგ შემთხვევაში მაგალითად კონტრასტის სახით, რაღაცა გარკვეული ფერის დატვირთვის სახით დანარჩენი პროცენტები 100%-დან გულისხმობ. მე შესაძლებელია აი რამდენი უნდა იყოს ეს პროცენტი? აი მაგალითად 70 არის ჩვენი კედლები. საბაზისო. 30% უნდა იყოს რაღაცა აქცენტები. აი ნახე შესაძლებელია ნახევარ ტონების სახით რაღაცა აქცენტური კედლები გამოვიყენოთ და უფრო პატარა მასშტაბით გამოვიყენოთ კონტრასტები. კონტრასტები როგორც არის მაგალითად ჩვენი შავი ძალიან
უყვარს არქიტექტორებს ანტრაციტის გამოყენება და არა პირდაპირ შავის. აი ამ კონტრასტებს ქმნით აი 10%-ით. თუმცა იმ 20%-ში შესაძლებელია იატაკმა თუ კი ინტენსიური ხის იატაკია, ან დატვირთული მაგალითად კერამგრანტის ან ქვის ფაქტურა აქვს, რაიმე ტიპის ფაქტურა აქვს, უკვე ესეთი საკმაოდ ისეთი წამყვანი როლი ითამაშოს. მხოლოდ კედლების ნეიტრალურ ფერში დაფერვა არ ნიშნავს იმას, რომ მოუწყოთ საბაზისო ინტერიერი კეთებისას. ამ პატარა ელემენტების სახით შეიძლება ეს გარემო იმდენად გარდაქმნა, როდესაც საბაზისო ინტერიერი გაქვს, რომ აბსოლუტურად ახალი იერსახით მიიღო უკვე ერთი და იგივე სივრცე. დიზაინის სამყარო არ გვაპატიებს რამე რო არ ვთქვათ განათებას. ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პროცენტი უჭირავს ინტერიერში განათების მოწყობას და იმას თუ განათებას რა ეფექტი მოაქვს. აქაც არაჩვეულებრივად არის წარმოდგენილი ელემენტი. ყურადღება მიაქციეთ ამ ძალიან საინტერესო ლარნაკებს, რომელიც არის კორკისგან შექმნილი და იმას, რაზეც ჩვენ საუბრობთ და ვახსენეთ რითმულობა, აი ეს რითმია წარმოდგენილი და გარკვეულ კომუნიკაციას ამ ხისტოთან გამოძახილ სამართ საბაზისოში განათების აქცენტია გაკეთებული ამ წერტილში, გვინდა გამოვიყენოთ რაიმე ხის ფაქტურის ელემენტი, მაგრამ ის არ უნდა დაგვაუწყეს, რომ რასთან იქნება კომუნიკაციაში. აი ნახეთ ესეც როგორი საინტერესო ობიექტია, არაჩვეულებრივი, მინიმალისტური, მხოლოდ ალბათ ორ მასალაში წარმოდგენილი, რომელიც აქცენტირებულია განათებით. ეს ვისის ეს არის ინგო მაუერის განათება, არის ძალიან ორიგინალურია და ნამდვილად არაჩვეულებრივი, ნამდვილად და ზუსტად არქიტექტურული ფორმა რო ვამბობთ, ახლა მით უმეტეს ძალიან ცნობილი არქიტექტორია იყო ინგო მაუერი და შესაბამისად ნამდვილად შეესაბამება ამ გამოთქმას ეს საოცარ სილამაზის სანათი, მართლა ძალიან მომწონს და აქ არის კიდევ ერთი სხვათა შორის, რომელიც მინდა რომ დავათვალიეროთ, იმიტომ რომ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო, ჩემი აზრით, ტენდენცია, რომელიც უფრო და უფრო ხშირად მხდება მე, როდესაც ჩვენ ვერ ვხედავთ სინათლის წყაროს საერთოდ და სანათი თითქოს არ არის სანათი, სანათი არის რაღაცა ფორმა, რომელიც არის ამონათებული სხვადასხვა საშუალებებით. ეს არის მინის ბურთულები, რომელიც შეიძლება ამოიღო, მის ქვეშ იმალება განათება და ნახეთ როგორი იმ წუთში მაგიური ხდება ეს ნათება, როგორც კი ამ მინის ბურთს მოათავსებ. საოცარი სილამაზის ობიექტია ნამდვილად. საბაზისო, ასე ვთქვათ, გარკვეული პედესტალია შექმნილი იმისთვის, რომ გამჭვირვალე განათების წყაროები, რომელიც შესაძლებელია რომ ლინზის ფუნქციასაც ასრულებდეს, იმიტომ რომ ფანტავს ამ განათებას, ხდება მეტალის დისკოს და ანარეკლს გვაძლევს კედელზე, რომელიც ინტერიერში შეიძლება თამაშობდეს დამატების დეკორი, პრაქტიკულად კედლის ქაღალდი, იმიტომ რომ ეს განათება არ არის განათება, ეს არის პრაქტიკულად მულტიფუნქციური თამაშის საშუალება.